გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. რუსეთში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 151-მდე გაიზარდა, ათობით ადამიანი კი საავადმყოფოებში რჩება. კრასნოდარის რეგიონში 9 ივლისი გლოვის დღედ გამოცხადა. სტიქიის ზონა ქვეყნის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა მოინახულა. ასე გამოიყურება კრასნოდარის მხარე წყალდიდობის შემდეგ. დატბორილია 13000-მდე საცხოვრებელი სახლი. შეწყვეტილია სატელეფონო კავშირი. უსაფრთხოების მიზნით რამდენიმე დასახლებულ პუნქტში გათიშულია ელექტროენერგია. შუქისა და გაზის გარეშე ამ დრომდე 30000-მდე ადამიანი რჩება. ხელში პატარა ბავშვი მეკავა, სახლიდან ვერაფრით გადარჩენა ვერ მოვახერხეთ. ყველაფერი განადგურებულია. Ბოლო მონაცემებით დაღუპულთა რაოდენობა 140 აჭარბებს. დაღუპულთა უმრავლესობა მოხუცები არიან. რამდენიმე ადამიანი ამ დრომდე უგზო უკლოდ დაკარგულად ითვლება. წყალდიდობა გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია. ორი თვის ნალექი ერთ დღეში მოვიდა. თავის გადასარჩენად ადგილობრივი მცხოვრებლები სახლის სახურავებსა და ხეებზე მიძვრებოდნენ. Такой стихии, собственно, не было у нас. Сгავსი მასშტაბის სტიქიური უბედურება არ გვახსოვს. ასეთ მოკლე პერიოდში ამდენი ნალექი ერთად ჯერ არ მოსულა. სტიქიასთან გამკლავების საშუალება ფაქტიურად არ არსებობდა. რუსეთის პრეზიდენტმა სტიქიის ზონა ვერტფრენიდან დაათვალიერა. მოგვიანებით კი კრასნოდარის გუბერნატორს შეხვდა. ვლადიმერ პუტინმა საგამოძიებო კომიტეტს მომხდარის გამოძიება დაავალა. რუსეთის საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარეს თხოვე, რომ ჩამოვიდეს და პირადად შეისწავლოს ადგილობრივი ოფიციალური პირების კმედებები. თხოვთ მასთან ითანამშრომლოთ იმის დასადგენად, თუ როდის გააფრთხილეს მოსახლეობა მოსალოდნელი სტიქიის შესახებ, როდის უნდა გაეფრთხილებინათ და ვინ რა გააკეთა. დაღუპულთა ოჯახები კომპენსაციის სახით 2 მილიონ რუბლს მიიღებენ. ადგილობრივმა ხელისუფლებამ 9 ივლისი კრასნოდარში გლოვის დღედ გამოაცხადა. ლინჩის წესით გასამართლება ავღანეთში, ქაბულის სიახლოვეს, პარვანის პროვინციის ერთ-ერთ სოფელში. ღალატში ეჭვმიტანილი ახალგაზრდა ქალბატონი ჯერ აწამეს, შემდეგ კი საჯაროდ სიკვდილით დასაჯეს. მკვლელობის ამსახველ ვიდეომასალას სააგენტო როიტერი ავრცელებს. შემთხვევის ადგილზე შეკრებილი სოფლის მცხოვრებლები სადამსჯელო ქმედებას შეძახილებით შეხვდნენ. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებით, მამაკაცი, რომელმაც ქალს ცეცხლსასროლი იარაღიდან თავში ხუთი ტყვია ისროლა, თალიბანის მებრძოლია. ადამიანის უფლებათა დამცველები ბოლო წლის განმავლობაში ავღანეთში ქალების წინააღმდეგ ძალადობის მკვეთრი გაზრდის გამო შეშფოთებას გამოთქვამენ. ის რაც მოხდა, შოკის მომგვრელია. მსგავსი დანაშაულის მიმართ ნულოვანი ტოლერანტობა უნდა არსებობდეს. ქაბულიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით მსგავსი რამ ხდება. ხელისუფლება კი ამ დროს დუმს. სავარაუდოდ იმ ქალბატონს შვილებიც ჰყავდა. მას თავის დასაცავად ერთი სიტყვაც არ უთქვამს. ჩვენ ქალებმა აუცილებლად უნდა ვიღონოთ რამე ამ ძალადობის შესაჩერებლად. ლიბიაში ამომრჩეველთა ხმებს ითვლიან საარჩევნო უბნები. ქვეყნის მასშტაბით საღამოს 8 საათზე დაიხურა. წინასწარი შედეგები დღეს საღამოს გამოქვეყნდება. საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ ქვეყანაში შემდგარ არჩევნებს წარმატებული უწოდა. 60 წლის შემდეგ თავისუფალ არჩევნებს ტრიპოლიში მთელი ღამის განმავლობაში ათასობით ადამიანი აღნიშნავდა, თუმცა ვითარება კვლავ დაძაბული რჩება ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში, სადაც საპროტესტო ტალღა არცხრება. კადაფის რეჟიმის შეცვლის შემდეგ ნავთობის მდიდარ ბენღაზის რეგიონში მოსახლეობის ნაწილი ავტონომიას ითხოვს. შეერთებულ შტატებში რეკორდული სიცხე გრძელდება. ქვეყნის აღმოსავლეთ სანაპიროს გასწვრივ ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსს აჭარბებს. განსაკუთრებით ცხელა ვაშინგტონში, ნიუ-იორკსა და ფილადელფიაში. ვაშინგტონში 1930 წლის შემდეგ პირველად პლუს 41 გრადუსი დაფიქსირდა. უჩვეულო სიცხეს მსხვერპლიც მოყვა. დაღუპულთა შორის ერთი ჩვილია. მეტეოროლოგიური პროგნოზით მოსახლეობა შვებას ხვალიდან იგრძნობს. კანადიდან შემოსული ცივი ჰაერის მასები ტემპერატურის რამდენიმე გრადუსით დაწებას განაპირობებს. უჩვეულო შეჯიბრი ფინეთში უკვე მეოთხე წელია. ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში ერთ-ერთ სოფელში ცოლის ტარების მსოფლიო ჩემპიონატი იმართება. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩასული მამაკაცები ზურგზე ცოლმოკიდებულები ერთმანეთს გარბენაში ეჯიბრებიან. სირბილის დროს მათ გზაზე დაბრკოლებების გადალახვაც უწევთ. ჩემპიონატის ზედიზედ მეოთხე ფინელმა იურისტმა მოიგო წყვილმა 254 მეტრიანი მანძილი 57 წამში დაფარა. გამარჯვებულს ჯილდოსთან ერთად საჩუქრებ მეუღლის წონის ოდენობის ლუდი გადაეცა. Hänellä on myöskin kauniita vaaleata tennissukat ja leidi vastaavasti on laittanut punaa poskilleen ja hänellä on Marimekon yläosa ja Marimekon alaosa. Sen sijaan pari numero 20, jolla käyneet edustamassa Pekingin Stockmanin. Onko selässä? Siinä on Antoni ja Mirja tulee pitkässä johtaa sen. Tästä tulee tiukka kampaa. Venäjällä paikan ja sinne jatkaa.